არის თუ არა პედაგოგთა სასერტიფიკაციო გამოცდები მასწავლებლის კვალიფიკაციის ერთადერთი განსაზღვრელი კრიტერიუმი? Ერთადერთი არა, მაგრამ ნუ რაღაცას განსაზღვრავს მაინც, მაგრამ ერთადერთი არა. იმიტომ რომ შეიძლება მასწავლებელს ქონდეს უფრო მეტი დადებითი სხვა მხრიდან, ვიდრე ეს. მე თვითონ დედაჩემი მასწავლებელი არის და დედაჩემა ვერ გაიარა ეგ, მაგრამ მე ვიცი რომ კარი პედაგოგი არის და კარი ბავშვები აღზარდა თავის ცხოვრებაში. ხდება რაღაც მიზეზების გამო ვერ ჩააბარო, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ანუ იმან არის ისე საგანი. მხოლოდ სერტიფიცირებით არ უნდა განისაზღვროს მასწავლებლის კვალიფიკაცია. მხოლოდ სერტიფიცირებით მართ არ უნდა განისაზღვროს, მაგრამ რა ვიცი, ამ დროისთვის ყველა ისე ფიქრობს, რომ უნდა განისაზღვრებოდეს სერტიფიცირებით და ჩემი აზრი ეს არის. მასწავლებელს შეიძლება мотиваცია ქონდეს, ძალიან ბევრი გავიდეს გამოცდაზე, მაგრამ აღელვების ნიადაგზე ვერ მიიღო შესაბამისი გადამნახავი სხვარი. არა, რა თქმა უნდა, ამით არ უნდა განისაზღვროს, იმიტომ რომ მასწავლებელი მარტო ტესტები არ არის, ხო? რა ვიცი, მე ასე მესმის, რომ მასწავლებელი განისაზღვრება 1000 სხვადასხვა ფუნქციით, ხო? მასწავლებელმა უნდა აღზარდოს კიდეც და რა ვიცი, ბევრი რაღაც საკითხებია ესეთი და ჩვენ დროს უარიყო, ახალ მე რო ბავშვი ხავით და უარიყო ეს ტესტები, მაგრამ მასწავლებლები ასწავლიდნენ ჩვეულებად, კარგად და ნორმალურად. Ну, ეს პროგრამა ახალიდან ერგილია, ასე რომ ვთქვა, თრად ახალი, მაგრამ არ არის, მაგრამ მაინც შეუჩვეველია, ასე რომ ვთქვა, ზოგი პედაგოგი საერთოდ არ ყოფილა ალბათ სერტიფიცირებას და ახალი იყო მისთვის, მაგრამ ერთი მხრივ იმის განსაზღვრელია, რომ დღესდღეობით მასწავლებლები არ არიან ისეთი კომპეტენციები, როგორც უნდა იყვნენ.